ევროკავშირის წევრი ქვეყნების ელჩებთან პრეზიდენტის შეხვედრას დღეს პოლიტიკოსები გამოეხმაურნენ. მივესალმები პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილის აქტიურობას და ჩართულობას ამ პროცესებში, მათ შორის საერთაშორისო თანამეგობრობის მობილიზაციის თვალსაზრისით, იმიტომ რომ საქართველოს საერთაშორისო მეგობრები დღეს დგანან ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლის სადარაჯოზე და დგანან იმ ახალგაზრდების გვერდით, რომლებიც ყოველდღიურ რეჟიმში გამოდიან რუსთაველზე. ეს ადამიანი ხო დიდი ხანია უკვე კონსტიტუციური, ასე ვთქვათ, ჩარჩოებიდან გამოსული არის ჩვეულებრივი რიგითი, ასე ვთქვათ, კოლექტიური ომისა და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი. არასდროს არ შევა კონკრეტულ ჟელობაში, რატო არის კანონი რუსული, არა რუსულ კანონს, კი ქართულ კანონს. აი ეს არის ჩვენი პასუხი. სალომე ზურაბიშვილი გააკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ ახალგაზრდების ენერგია იქნება თუ რაც იქნება გამოყენებული იქნა საქართველოს წინააღმდეგ. ყველგან ილაპარაკებს ყველაფერს იმისათვის, როგორმე ამ ქვეყანაში რომ არაკონსტიტუციური, ასე ვთქვათ, პროცესები განავითაროს.